სკოლა იყო ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ოთახებში თითქმის კატასტროფა იყო, კედლები დაზიანებული იყო, სააქტო დარბაზი, საერთო დარბაზი, სპორტ დარბაზი განადგურებული იყო, ბავშვების შეცვლაც არ შეიძლებოდა ისე მდგომარეობაში იყო. ახლა თქვენ თვითონ ხედავთ, როგორ კომფორტულ გარემოში მოგვიწევს მუშაობა. და მიულოცო ყველას ახალი სასწავლო წლის დაწყება, წარმატებები უსურვო. ჩვენ დღეს რამოდენიმე სკოლაში იმყოფებოდით, კიდე ვაპირებ დღის ბოლომდე რამოდენიმე სკოლის მონახულებას. რეგიონის მასშტაბით დაახლოებით 94 სკოლის რეაბილიტაცია მოხდა. გაგრძელდება ეს პროცესი. განათლება ჩვენი ქვეყნისათვის, ჩვენი ხელისუფლებისთვის არის პრიორიტეტული. მომავალი წლისთვის იგეგმება უფრო მასშტაბური ღონისძიებები სკოლების რეაბილიტაციის მხრივ. ამდენად თითეული შეხვედრა, თითეული სკოლის მონახულება, პედაგოგებთან, მოსწავლეებთან შეხვედრა არის ჩვენთვის ფასეული. სწავლა, განათლება, ეს არის ის, რაც ჩვენს ქვეყანას ძალიან ჭირდება, რაც ჩვენი მომავლისთვის აუცილებელია და ეს არის პრიორიტეტული მიმართულება ჩვენი ხელისუფლების. ამდენად განათლების და განათლების სისტემის მხრივ ყურადღება თითეული ჩვენთაგანის ვალია და სახელმწიფო განახორციელებს ყველა იმ აუცილებელ ღონისძიებას, რაც ჭირდება იმისათვის, რომ ჩვენში განათლების სისტემა იყოს ერთ-ერთი საუკეთესო.